ერთხელ ჩვენ ვაგრძელებთ თქვენთან ურთიერთობას. დღეს არის ძველით ახალი წელი და როგორც წესი ადამიანების უმრავლესობა ისეთივე დიდი ენთუზიაზმით ხვდება მას, როგორც 31 დეკემბერს და თავისთავად ახალ წელს თან ახლავს ხოლმე ბევრი საიდუმლოება, რიტუალები და ჩვენი განსაკუთრებული რწმენა, რაც მთავარია, რომ ჩათქმული სურვილები მანიფესტირდებიან. ზოგადად რატომ არის მნიშვნელოვანი ჩავიფიქროთ სურვილები და რა უნარები დაგვეხმარება ასევე სურვილი ვაქციოთ მიზნად. ფსიქოლოგი ხათუნა მუზაშვილი მოგცემს ახლა საინტერესო რჩევებს, რომელსაც მივესალმები, მოგილოცავ პირველ რიგში შობა ახალ წელს. მადლობა. წარმატებული და ბედნიერი წელი ყოფილიყოს თქვენთვის. ხათუნა, მოდი დავიწყოთ საუბარი. დღეს ძველით ახალი წელია და როგორც წესი ადამიანების უმრავლესობას გვაქვს ეს განცდა, რომ ჩაფიქრებულ, სწორად ჩამოყალიბებულ სურვილს, აი ჩვენს გულის წადოს, მიზნებს, რახვებს განსაკუთრებული ძალა აქვს და რომ სამყაროც თითქოს მაშინვე დაიწყებს მათ განხორციელებას. თავდაპირველად რომ გავსაზღვროთ, რატომ არის ზოგადად სურვილის ქონა, სურვილის ჩაფიქრება მნიშვნელოვანი და რატომ ვუკავშირებთ ხოლმე წლის ახალ საწყის მას? სურვილის ქონა ზოგადად ეს ჩვეულებრივი ჩვენი უნარია და ამ უნარის გარეშე ფაქტობრივად ჩვენ დაავადებულები ვართ, ხო? დეპრესია სხვა არაფერია, როდესაც არაფერი არ გინდა და აღარაფერი აღარ გიხარია და მიზანი არ გაგაჩნია. სურვილის ქონა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია და მეცაც გეტყვით, რაც მეტი სურვილი გვაქვს და რაც მეტი ამბიცია გვაქვს, უფრო მეტად ენერგიულები ვართ, რადგან ჩვენი ტვინი ასეა მოწყობილი, ის რეაგირებს რაღაცა ჩვენს მოთხოვნილებებს და ჩვენს საჭიროებებზე და უფრო დიდი შანსი გვაქვს, რომ მეც მივახციოთ, ვიდრე მაშინ, როდესაც ერთი პატარა მოკრძალებული სურვილი გაგვაჩნია. ეხლა რაც შეეხება წინა საახალწლო სურვილების ჩაფიქრებას, ზოგადად ჩვენ ტვინს აუცილებლად ჭირდება ათვლის წერტილი, საიდან სადამდე საზღვრავ მე წელს. არიან ადამიანები, მაგალითად, რომლებიც დაბადების დღიდან დაბადების დღემდე იფიქრებენ სურვილებს, მაგრამ ახალი წელი არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, გნებავთ 31, გნებავთ ძველით ახალი წელი, წინასაშობაოდ. ეს არის ის წუთები, ის მომენტები პლანეტაზე, როდესაც წარმოიდგინეთ, რომ პლანეტის უდიდესი უმრავლესობა ყველა არის ორიენტირებული რაღაცა კარგის მიღებაზე. ახალ წელს არავინ არ ფიქრობს, რომ ვაიმე იქნება ნეტა ცუდი წელი ხო არ მექნება. ესეთი აზრები არ მოგდის. ანუ გვინდა არ გვინდა პოზიტიურები ვარ და უკეთესის გვჯერა. აი ეს გაერთიანებული ფიქრები ქმნის სინერგიას და სინერგია არის ენერგიის ცალკე სახეობა, რომელიც გვეხმარება იმაში, რომ ჩვენი სურვილები უფრო სწრაფად მანიფესტირდეს და რეალიზდეს. ამიტომ არის, როდესაც ადამიანები თუნდაც ტრენინგზე მიდიან, ან რაღაცა გაერთიანებაში არიან, კორპორატიულ მიზნებს ახავენ, ეს უფრო მარტივი განსახორციელებელია, იმიტომ რომ ამას სინერგიის კანონი უდევს საფუძვლად, ვიდრე როცა მე მარტო ჩემთვის რაღაცას უბრალოდ ვფიქრობ. ასე იგი, რაც მეტი სურვილი გვაქვს, მით უკეთესი. კი, აი ხშირია, ახ ბავშვობიდან მოყოლებული, ხო? ალბათ თითოეულ ჩვენგანს გქონია, რომ სურვილები არავითარ შემთხვევაში არ უნდა გათქვა, იმიტომ რომ რაღაცა ესე ფიქრობენ, რომ თუ გათქვი სურვილი და ან ყველას უთხარი, ან თუნდაც რამდენიმე ადამიანს ეს სურვილი არავითარ შემთხვევაში არ ასრულდება. ეცით სინამდვილე ფსიქოლოგიური კუთხით რომ მიუდგეთ, თუ რისიც გჯერა, თუ დაბეჯითებით ამაში ხარ დარწმუნებული, ეს უკვე სტერეოტიპია. და სტერეოტიპები ჩვენ ცხოვრებაში რეალიზდება და გვისაზღვრავს ცხოვრებას. აქედან გამომდინარე, თუ ამაში დარწმუნებულები ვარ და ამის გჯერა, მაშინ ჯობია არ გავთქვათ, მაგრამ უფრო ჯობია რომ სტერეოტიპებზე მაღლა დავდგეთ და დავამსხვრიოთ ეს სტერეოტიპები, იმიტომ რომ რეალურად სურვილზე პასუხისგებელი მე თავად ვარ. ნახეთ, არის კიდე ერთი მომენტი, რატომაც ადამიანებს ურჩევნიათ არ გააჟღერონ სურვილი, იმიტომ რომ ეშინიათ რო არ რეალიზდეს, მერე რო ვთქვა და მოვინდომო და ეს ასე არ იყოს. ამ დროს პირიქით არის, მე თუ წინასწარ განვაცხადებ, აი რაღაც ჩემ მიზანს, მაგალითად წიგნი მინდა დავწერო, ან დისერტაცია დავიცვა, ან დავიკლო რამდენიმე კილოგრამი, ვისაც როგორ სურს. განვაცხადებ, რომ მე 1 მაისს ეს გაკეთებული მექნება, უკვე იმ საზოგადოების წინაშე ხდები პასუხისგებელი და უფრო მეტად მოქმედებას ვიწყებ ჩემი მიზნისკენ. ხო, ანუ ეს ერთგვარი სტიმული, დამატებითი სტიმული ხდება. ესე იგი, სტიმულიც არის, ხო, და არ ვიცი, რაღაცა პასუხისმგებლობას იღებ უკვე გარშემოყოფების მიმართ თითქოს. და ერთი ამ კითხვის გაგრძელებაა რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც იმედი უცრუვდებათ ადამიანებს, როცა ყველაფერს იღებენ, მაგალითად, რაღაც გარკვეული სურვილის, ან ჩანაფიქრის განსახორციელებლად, მაგრამ ვერ აღწევენ იმ შედეგს, ისი მოლოდინიც აქვთ.
როდესაც ჩვენ ვითვალისწინებთ გარკვეულ სურვილებთან და ფიქრებთან არსებულ გარკვეულ კანონებს და ჩარჩოებს, შეიძლება ასე ითქვას, ჩვენი სურვილების 80% რეალიზდება. მაგრამ არის რაღაცა ჩვენს ცხოვრებაში, რომელსაც ცოტა უფრო მეტი ჩაღრმავება ჭირდება, ვიდრე მხოლოდ საახალწლო ჩაფიქრება. აი ძალიან ხშირად ის საკითხი, რომელიც გაიჭედება, ხოლმე უკვე ჩვენგან ითხოვს პიროვნულ ზრდას. აი რაღაცა საკითხი ცხოვრების, ხო, ცხოვრების სფეროების მეტი რა არის, მაგრამ თუ ჩვენ ადამიანებს ვკითხავთ, მაგალითად, უსრულდება თუ არა, წლიდან წლამდე მიდიან თუ არა წინ, უმრავლესობა ადამიანებისა, მით უმეტეს ვინც ორიენტირებულია იმაზე, რომ ჩამოწეროს, დააფიქრდეს, ხო, манифестациებში ერკვევა, წლიდან წლამდე მიდიან წინ, მაგრამ არის რაღაცა გარკვეული საკითხები, რომელიც გაჭედილია. აი ეს გაჭედილი საკითხები უკვე პირდაპირ მობმულია ჩვენ პიროვნულ ზრდაზე. მოდი მაშინ კითხვა ისმის უკვე რა უნარები უნდა გამოვიმუშაოთ ალბათ იმისთვის, რომ აი ეგრეთ წოდებულ ამ გაჭედილ სურვილებს ვუშველოთ, იმიტომ რომ სურვილი ნამდვილად ძალიან ბევრია ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე, ჩვენი მიზნები, სურვილები, განცდები კიბალებადია და ასეთივე არაერთგვაროვანია უკვე შედეგებით და სიამოვნებით. ნაწილი რომელიც ხდება და მიზანს ვაღწევთ ბოლომდე ეს გასაგებია, მაგრამ აი იმ სურვილებს რა ვუყოთ, რომლებიც ვერ რეალიზდებიან ხათუნა. კი ბატონო, მოდი დავიწყოთ იმითი, ორ პატარა რეცეპტს გავაცნობ მაყურებელს და დაფასაც მოვიშველიებთ თქვენის ნებართვით. პირველ რიგში უნდა გავაკეთოთ ანალიზი. რა სფეროა ჩემ ცხოვრებაში, რაც ვითარდება, სადაც მე ისედაც წინ მივდივარ და რა სფეროა, რომელიც არის გაჭედილი. ამის ანალიზი უნდა გავაკეთოთ, რადგან ის კითხვები, რომელიც საკუთარ თავს უნდა დავუსვათ, ამას ქვია გაჭედილი სურვილების კვადრატიდან როგორ გამოვიდეთ, უნდა დავუსვათ კონკრეტულ სფეროსთან მიმართებაში, რომელიც გაანალიზებული უნდა გქონდეს, რომ ეს სფერო ჩემ ცხოვრებაში გაიჭედა. პირველ რიგში კი ბატონო, პირველ რიგში მე ვიტყოდი თქვენის ნებართვით იმისთვის, რომ ზოგადად ჩემი მიზნები რეალიზდეს, მე მჭირდება ენერგეტიკულად ვიყო კონკრეტულ სიხშირეზე. მე თუ ამ სიხშირეზე არა ვარ, ხვდებით, არაფერი არ შეიძლება, ჩემი სურვილად რჩება. ამ სიხშირეზე რომ გადავინაცვლო, მოვხვდე, მე მჭირდება სამი რამ. პირველი დისციპლინა, რომელიც ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია. თვით დისციპლინა. შეიძლება ეს არ იყოს დისციპლინა სურვილთან დაკავშირებით, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენი სურვილი ჩვენგან არც არაფერს არ ითხოვდეს. აი არის რაღაც ისეთი მიზანი, მაგალითად, როცა ადამიანს უნდა რომ მისი პირადი ცხოვრება შეიცვალოს და არ ყავს თაყვანისმცემელიც კი. ეხა იმან რა დისციპლინა უნდა გამოიყენოს, არაფერი, მაგრამ თვითონ როცა მე ვხდები დისციპლინირებული ცხოვრებაში, ამაზე ვსაუბრობ. მე ვიძახი იმ მზაობაზე, შინაგან მზაობაზე, პიროვნულზე, როდესაც ჩემი ფიქრები იწყებს მატერიალიზებას. ეს არის დისციპლინა. ეს არის დღის წესრიგი, რომელსაც მე თვითონ უწესებ ჩემ თავს და მე თვითონვე ვასრულებ. ეს არის ერთგვარი განრიგი, რომელსაც უნდა აუცილებლად დავუწყო ხელი. კი ბატონო. მეორე ეს არის პასუხისმგებლობა. ეხლა რა არის პასუხისმგებლობა? კი ვიცით რა საკვირველია, მაგრამ მე რაც გულისხმობ. ზოგადად ადამიანებს მუდმივად გვახასიათებს, რომ ყველაფერი სხვისი ბრალია. მე იმიტომ ვარ ეხლა ცუდ ხასიათზე, რომ წვიმს. იმიტომ არ მყოფნის შემოსავლები, იმიტომ რომ ვერ დამაფასა ვიღაცამ, ხო? იმიტომ ვარ გაბრაზებული, რომ იმან მაწყენინა. ეს არის აბსოლუტურად უპასუხისმგებლო მდგომარეობა. ამიტომ ამ მდგომარეობიდან უნდა გადმოვინაცვლოთ იმაში და ყველა ამ პუნქტზე, სადაც ვიღაცაა დამნაშავე, ვიპოვოთ დამნაშავე კი არა და ცენტრი საკუთარი თავი. საკუთარ თავს მოვთხოვოთ გარკვეული პასუხები. მე იმიტომ კი არ გამოვნაწყენი, რომ ვიღაცამ მაწყენინა, არა. იმიტომ რომ მე არა მაქვს მიმღებლობა და ვარ ბუტია. და ანუ ეს ჩემია. ხვდებით, ანუ პასუხისმგებლობა ავიღოთ, რაც შეიძლება მეც საკითხზე, რა თქმა უნდა, ხა ფრთები არ გამოგვივიდა, ყველაფერს ასე მარტივად ვერ შევცვლით, მაგრამ მაგალითად 10-დან 2 რამეზე უკვე თუ მე ვიღებ პასუხისმგებლობას, ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია. არც ისე მარტივია ხოლმე, როდესაც საკუთარ თავს ეხება. და სიცხადე. სიცხადე ცხოვრებაში და სიცხადე მიზნებში. აი მაგალითად მე მინდა რაღაცა გემრიელი მივირთვა. არ უნდა დავტოვო ესე ფიქრი, უნდა მივიყვანო კონკრეტიკამდე, რა მინდა მივირთვა და რა არის ჩემთვის გემრიელი. ან მაგალითად მე მინდა მეტი ხელფასი. ეს აბსოლუტურად არაცხადია. რამდენია ჩემთვის მეტი ხელფასი და როდიდან მინდა და რას უნდა ვაკეთებდი. ანუ მაქსიმალურად უნდა შევეცადე, რომ ყველა ჩემი გააჟღერებული ფიქრი და ინიციატივა მივიყვანო სიცხადემდე. სიცხადე არის, როდესაც დაკონკრეტებულია დროც, დაკონკრეტებულია ვადა და დაკონკრეტებულია ყველაფერი სიტუაციის გარშემო. აი ეს სამი პუნქტი უკვე განაპირობებს იმას, რომ ჩვენი სიხშირე
გაცილებით მაღალია ვიბრაციულად და ჩვენი ფიქრები გაცილებით უფრო დიდი შანსი ექნება მათ რომ რეალიზდნენ. ეხლა რაც შეეხება გაჭედილ სურვილებს არსებობს გაჭედილი სურვილების კვადრატი ქვია. აი წარმოიდგინეთ რომ სურვილი რომელიც წლიდან წლამდე გაჭედილია და არ რეალიზდება აი აქ შიგნით ზის და ჩაკეტილია ამ კვადრატში. ეხლა რა არის ეს კვადრატი? ეს არის 4 მოცემულობა და მე მინდა ვთხოვო ჩვენს მაყურებელს თუ ვინმეს ვისაც აქვს რაღაც კონკრეტული სურვილი გაჭედილი, ამ სურვილთან დაკავშირებით დაუსვას საკუთარ თავს 4 კითხვა. ანუ კითხვა ნომერი 1. ეგრეთ წოდებული გაჭედილი სურვილები. კი ბატონო, კითხვა ნომერი 1. პირველი კითხვა. რისი მეშინია? აი მაგალითად მე მინდა რომ ჩემი შემოსავლები გაიზარდოს და პირდაპირ უნდა ვკითხოთ საკუთარ თავს რატომ მეშინია რომ გაიზარდოს ჩემი შემოსავლები. ეხლა პირველი პასუხი არის ხომ რატომ მეშინია რა ჯობია ამას რომ გაიზარდოს, მაგრამ ეს არის ზედაპირული პასუხი. ჩვენ გვჭირდება პასუხი ჩვენი გაზრდილი ფინანსები, გაზრდილი პასუხისმგებლობა. გაზრდილი პასუხისმგებლობა შესაძლებელია მოგვიწიოს ვალების გადახდა, შესაძლებელია მოგვიწიოს ვიღაცა დამატებითი ადამიანების ჭყალებში რჩენა, ხვდებით, იმიტომ რომ როცა ჩვენ გვჭირდებოდა ისინი იყვნენ ჩვენდამი ასე განწყობილი და უამრავი რამ შეიძლება იყოს, რის გამოც ადამიანებს ეშინიათ ფინანსებს. აი, პირდაპირ ვსვავ ხოლმე ტრენინგზე კითხვას, რომ აი, ნებავთ მილიონერი, არა, მილიონი არ მინდა. 200,000-იც მეყოფა, ხვდებით? ანუ ეგრევე ადამიანი უკან იხევს, პირობითაც შიშზე ვსაუბრობ ამ წუთში და არა ფულის რაოდენობას. მეორე ეს არის რატომ არ ვიმსახურებ? ასეთ პირდაპირ თუ დაუსვათ საკუთარ თავს კითხვას, აღმოვაჩენთ, რომ თურმე გულის სიღრმეში რატომღაც ვფიქრობთ, რომ შეიძლება არ ვიმსახურებდეთ რაღაცას. და სწორია, რომ ასე ვფიქრობ? იცით რა გააჩნია, თუ ეს არის რაღაცა უნარი, რაც უნდა განვავითარო ან ცოდნა, რომელიც უნდა დავიმატო, შემიძლია ავდგე და დავიმატო ეს ცოდნა. მაგრამ ხშირ შემთხვევაში ეს ყველაფერი დაკავშირებულია ხოლმე დაბალ თვითშეფასებასთან. როდესაც ჩვენ რაღაცებს ვიგონებთ და ზედმეტ რაღაცებს ვთხოვთ საკუთარ თავს. კი, მაგრამ ბოდიში, უსამართლობის შეგრძნება რო გეუფლება, აი რატომ არ ვიმსახურებ? მაგალითად, განა იმას კი არ გულისხმობ, რომ რაღაცა ბოღმით დაგვარძლით ნათქვამი, თუ პირობითად ვიღაცას, რომელიც ჩემი შეხედულებით, ჩემზე ნაკლები კვალიფიკაციის არის, აქვს პირობითად ჩემზე ორჯერ ან სამჯერ მეტი, მაშინ მე რატო არ ვიმსახურებ? აი, ნახეთ, თქვენსაც გადავარდით. პასუხისმგებლობა. ავიღო ჩემ თავზე და რის გამო არ შეიძლება არ ვიმსახურებდე ჩემ თავს ვკითხოთ ჩემს გულის სიღრმეში. ჩვენ ხო ახლა საუბრობთ ფსიქოლოგიაზე, რაც არის ქვეცნობიერ, რასაც ჩვენ ვერ ვაცნობიერებთ. არის რაღაცა, რასაც მე ვერ ვაცნობიერებ, შეიძლება მე უკეთეს ვიმსახურებ და ზუსტად ჭირდება რომ ამ საზოგადოებიდან გავიხურო კარი იმისთვის რომ უკეთესი ვიპოვო. ჩვენ ხშირად ჩარჩოში ვიჭედებით. ამ კონკრეტულ მომენტში, რატო მაგალითად ვიღაცა წავიდა ჩემზე წინ და მე იქნებ ეს სიტუაცია იმიტომ მტკენს რომ გავეცალო და სხვაგან არის. უმაღლეს დონეზე გაგვდა ეს მაინც ხდება მაშინ რა. არა, პასუხისგებლობას მე ვიღებ ჩემ ცხოვრებაზე და პასუხისგებლობას ვიღებ იმაზე, რომ მე ჩემი მიზანი რეალიზებაში უნდა მოვიყვანო, მაგრამ არ ვიკეტები ამ კონკრეტულ სიტუაციაში. გავშალო თუ იმ სიტუაციაში თქვენი მიზანი არ რეალიზდება, ვიწრო ჩარჩოში, ხო? უნდა გავშალოთ ხედვა და ვნახოთ რომ იქნებ აბსოლუტურად სხვა, უნდა შევტრიალდეთ ზურგით ამ სიტუაციისკენ იმისთვის რომ დავინახოთ სხვა. მოკლედ დეტალები ძალიან ბევრია. ჩვენ ახლა ძალიან ზოგად ჩარჩოზე ვსაუბრობთ. ზოგადად ადამიანები სუბიექტურები ვართ საკუთარი თავის მიმართ, ხშირად რთულია ხოლმე. აქ ნახეთ, აქ არ ვიმსახურებს მაგრამ აი იმ ნაწილში საინტერესო თემაა და ენა შეიძლება იყოს რაღაცა არ გამოვიჯამში მივდივართ ცხოვრების ახალ ეტაპამდე ცვლილებებია რომ არ ვიმსახურებ. არის მესამე, როდესაც მე არ გამომივა ვიცი ეს არის ხოლმე ნახეთ, როდესაც რაღაცა არ გამომივიდა, აუ ხო ვიცოდი რომ არ გამომივიდა და მე მოდის ამ ბედი არა მაქვს, ანაცნობი არა მყავს. ხვდებით, ანუ სადღაც მე მაქვს ეს რწმენა რომ არ გამომივა. ეს შეიძლება იყოს სტერეოტიპი, შეიძლება იყოს საერთოდ პედაგოგმა ან ვიღაცამ დაგვაკომპლექსა ბავშვობაში და გითხრა რომ შენ ეს არ გამოგივა, იმიტომ რომ არ აგაქვს კონკრეტულად ესა და ეს. საკუთარი თავის რწმენას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. კი ბატონო, რაც გამომივიდა ცხოვრებაში, ყველაფერი მჯეროდა რომ გამომივიდა და ვიმეორებდი ამას ხშირად ხმამაღლა. თითქოს აი ჩემ თავსაც ვუმტკიცებდი და სამყაროს რომ ეს აუცილებლად მოხდება თქო. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ საკუთარ თავს დავაჯეროთ. ესე იგი, როცა გავარკვევთ რისი გვეშინია და რატომ მაწყობს რომ ეს არ შესრულდეს? რატომ მაწყობს?
შეიძლება რომ მაწყობდეს რომ ის არ შესრულდა ეს? შეიძლება. ადამიანებს აწყობთ რომ იყვნენ მსხვერპლი, ადამიანებს აწყობთ რომ იყვნენ ხანდახან ადამიანები არიციან მაგალითად ყურადღების ცენტრში სხვანაირად როგორ მოექცენ და წუწუნით და წარუმატებლობით ექცევიან ყურადღების ცენტრში და ეს იცით რამხელა პროცენტია, უდიდესი პროცენტია. უბრალოდ თითოეულმა ჩვენთაგანმა თვითონ უნდა გაიაზროს, აი ამ რომელიღაცა მხრიდან ექნება ამ გაჭედილი სურვილის კვადრატ შესასვლელი და სადღაც ვიპოვით საკუთარ თავს აღმოვაჩენთ თურმე რა ყოფილა მიზეზი იმისა, რომ მე ეს სურვილი არ მისრულდება. საბოლოო ჯამში პასუხისგებლობა მაინც ჩვენზეა. საკმაოდ რთული ეტაპებია, ხაც უნდა გასავლელი. ეს მე უსერიოზული ფსიქოლოგიური მუშაობა გამოვიტანე დაბაზე. რა მაინტერესებს ახლა ადამიანები, აი მაყურებელი, რომელიც ახლა უყურებს ამ 4 ასე ვთქვათ საფეხურს, რომელიც მნიშვნელოვანია გაიაროს იმისთვის, რომ სურვილი მიზნად აქციოს და შემდეგ ის უკვე მანიფესტირდეს. დამოუკიდებლად შეძლებს, რომ ვთქვათ, ქვეცნობიერისგან, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მიიღოს სწორი პასუხები? ნახეთ, ვიღაცას აქვს მზაობა და ამის მოსმენა უკვე საკმარისია, რომ ყველაფერი გაიგოს. ვიღაცას ჯერ არა აქვს მზაობა, მაგრამ უკვე რამოდენიმე ნაბიჯი წინ წაიწევს იმ მზაობისკენ. ნებისმიერ შემთხვევაში გააზრებებს აქ ეტაპები. ჩვენ ვიაზრებთ და ვიღებთ ჩვენ ყურს მარტო ის ესმის, რისთვისაც მზად ვართ. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ თუ ვინმე პირველად ისმენს, ზოგადად რა არის მანიფესტაცია და როგორ უნდა მიუდგეს სურვილებს, ეს მისთვის იქნება პირველი ნაბიჯი და დაეიყოს ეს პირველი ნაბიჯი წარმატებული და მieყვანოს ამ პირველ ნაბიჯს ის ადამიანი აუცილებლად სურვილების შესრულება. ხო, აი ძალიან საინტერესოა ჩემთვის რისი მეშინია მან საკითხი და თქვენ როგორც განმარტეთ, იმიტომ რომ ჩემთვის წარმოუდგენელია თქვა საღათ მოაზროვნე ადამიანს ეშინოდეს საკუთარი თუნდაც აი ძალიან მაგარი თემას გაუსვით ხაზი რომ მას შეიძლება მოუწიოს დაეხმაროს გვერდში მდგომ ადამიანებს და ამიტომ არ უნდა მილიონი მაგალითად. ნახეთ, ლაჟა, თქვენ ცოტა ცალსახად გაიგეთ. საღათ მოაზროვნე ადამიანებს არ არსებობს ადამიანი, რომელსაც რაღაცის არ ეშინია, მაგრამ ხანდახან ჩვენ ამას ვერც ვაცნობიერებ. ხანდახან ჩვენ გვიწევს დავეხმაროთ სულაც ჩვენს მტერს. ხვდებით? ან ხანდახან ადამიანზე გაბრაზებული ვარ, ნაწყენი ვარ, მაგრამ ნამუსით მინდა რომ დავეხმარო, მაგრამ შინაგანი ის რაღაცა მოზარდი მეუნება რომ არ მინდა რომ გავაკეთო. ანუ შინაგანად ეს ფიქრი აქვს რომ არ მინდა ეს, იმიტომ რომ მე მომიწევს ამ ადამიანს შესაძლებელი ვერ მიიღო. კი, მაგრამ ამას თუ არ გავაცნობიერებ, ვერ შევცვლი. ანუ უშვებენ, ესე იგი ფსიქოლოგია ადამიანის ისეა მოწყობილი რომ ამბობს, რომ იცი რა არ მინდა, იმიტომ რომ აქედან მე ესე გავიგე სავარაუდოდ ფიქრობენ ამას რა. ხო, არა. გაუაზრებლად ფიქრობენ, თუმცა როგორც კი გაიაზრებ, ეს უკვე პირველი ნაბიჯია, რომ მე რას ვფიქრობ, ეს რა თმინდა და გადავაგდო ეს ფიქრი და შემოვიტანო სხვა ფიქრი. ანუ გააზრების ნაწილი გულისხმობს იმას, რომ რაღაც სწორ გადაწყვეტილებამდე და დამოკიდებულებამდე მივიდეთ, რომ ეს საშიში კი არ არის, პირიქით კარგია. კი, იმიტომ რომ გააზრება ფაქტობრივად არის პრობლემის გადაჭრის 80%. მე თუ გავიაზრე არსირაშია, ხელს რა მიშლის და რა ეხმარება, აღარაფერი აღარ მიშლის ხელს, რომ გადავდგა ნაბიჯი და მივიღოს ასე. ამაში გეთანხმები, ხშირ შემთხვევაში, მაშინ, როდესაც გარკვეულ საკითხთან მიმართებაში გვაქვს პრობლემა, ძირითად შემთხვევაში ადამიანებს გვიჭერს პირველი საფეხური, სახელი დავარქვათ, რა პრობლემასთან გვაქვს საქმე. აი იგივე ბავშვობის ტრამვები ხოლმე, ხო? აი სანამ არ ამოუხსნით იმ ტრამვებს, მანამდე რთული ახალი ეტაპი დაიწყო. როგორც სახელს ვარქმევთ, კი აი მე უკვე ვიწყებთ ზრდის ეტაპს და განვითარების. ბედმა დამჩაგრა და არ მისრულდება კი არა, თურმე ვფიქრობ, რომ არ ვიმსახურებ. ნახეთ, რა სულ სხვა რამეა და აქ რამდენიმე ნაბიჯი მინდა, ხო, ან რამე ვისწავლო, ან ავწიო თვითშეფასება და ის ჩიხია. როდესაც მე უბრალოდ უსამართლო სამყაროზე ვარ გაბრაზებული. და ეს არის გამოსავალი. გავიმეოროთ ეს კითხვები, გავაჟღეროთ. რისი მეშინია? რისი შეიძლება მეშინოდეს იმ შემთხვევაში, თუ ჩემი სურვილი რეალიზდება? რატომ არ ვიმსახურებ? რატომ შეიძლება არ ვიმსახურებდე? ჩემი ქვეცნობიერი თვლიდეს, რომ არ ვიმსახურებდე. რატომ გადავწყვიტე, რომ არ გამომივა? ეს რწმენა საიდან მომდის? აქ ხშირ შემთხვევაში სტერეოტიპებს პოულობენ და რატომ შეიძლება მაწყობდეს, რომ ჩემი სურვილი არ იყოს რეალიზებული? აი ეს 4 კედელი გვაქვს და რომელიღაციდან აუცილებლად იქნება შესასვლელი და მისასვლელი ჩვენს. ძალიან დიდი მადლობა. იმედი მაქვს, რომ ამ 4 კედელს ჩვენი მაყურებელი წარმატებულად გაივლის და შემდეგ უკვე ამ კონკრეტულ მიზნამდე აუცილებლად წარმატებულად მივა. თქვენთან საუბარს ამ თემებზე იმდენი კითხვა მაქვს, მაგრამ
და იმედი მაქვს, რომ ჩვენ უახლოეს გადაცემებში აუცილებლად შევხვდებით, იმიტომ ძალიან მაგარი თემაა და საინტერესო თემაა, რაც თავარია.